რა არის დემოკრატია? დემოკრატია არის ის, რომელიც ჩვენთვის ნაადრევი ყოფილა ალბათ დღეს. მე არ ვიცი რა არის დემოკრატია. დემოკრატიას რო ლაპარაკობენ დღეს მე უკვე მეშინია და ცოტა აღარ მომწონს ეს სიტყვა. მე და შეიცვალოს დემოკრატია სხვა რაღაცა. დემოკრატიაში ცხოვრება, დემოკრატიულად ცხოვრება, ასეთი რაღაცას სულიერი განწყობით და ასეთი ზნეობით, რაც ჩვენ ქართველებმა გამოვიჩინეთ და ვიცენ დღეს, ეს არავითარ რა ვიცი, არავითარ დემოკრატიას ეს არ შეეფერება. მე მგონი ჩვენ ნაადრევად დავიწყეთ ამის ასე ვთქვათ, ამაზე ფიქრი, რომ ჩვენ დემოკრატიული სახელმწიფო უნდა შეგვექმნან და ჩვენ გვინდა მაპატიეთ, მაგრამ მათრახი გჭირდება. მათრახის გარეშე სამწუხაროდ ჩვენ ქართველი ხალხი ეთყობა ვერცხლობა. დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი. დიდი მათრახი, იოსებას მათრახი გჭირდება თურმე. სამარცხვინო და სამწუხარო. სამარცხვინო, მე კი სულ სხვანაირად მეგონა. აი დემოკრატია, აი თავისუფლება, აი ჩვენ თავს მივხედავთ ახლა და აუ შევიკრებით, ძმები გავხდებით, ვინ კაცო, თუ რამე უჭირს, იქით მიუტანთ, კი არ წავართმევთ. და დავდგებით ყველანი და ვინ მოგვერეოდა ჩვენგან? რამტერი მოგერევა რომ ზეერთიანი ხარ. ამ დემოკრატიამ დავგვუყდებ, ყველა დემოკრატიას ეფარება და დემოკრატი კი არა, უზრდელი ხდება უკვე, უზრდელი. მე რასაც უყურებ მაღალ სფეროებში და დაბალ სფეროებში ისეთი ლაპარაკებია და ისეთი მანერით არის, რომ უზრდელების გამოფენა ახome ხდება. არისიან ვის რა ენით ელაპარაკონ, როგორ ელაპარაკონ და სხვა. Ничто подать, а как подать, კიდე ასეთი კაი სიტყვა აქვს რუსებს. როგორ მიაწოდო, რა მიაწოდო კი არა. ეს კაცი მაგარ იცი და დაავიწყდა კაცი. თუ რამე აქვს, შეიძლება დედაში აგინონ კაცი. აკი რა, ხალხი ხარ კაცი, უფროსი ხალხი ხარ. სახელმწიფო მეთაურება დაგნიშნეს. ხონდეთ რაღაც დილობა, წესი, რიგი, იცოდეთ ის ელაპარაკებით, უფროსი, უსროსი იცოდეთ. დემოკრატია. მე ვიცი რომ დემოკრატია არის ის, რაც ჩვენთვის დღეს არ ვარ. იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ და ჩვენ და სამარცხვინო ამისათვის აბსოლუტურად არა ვართ მზად.